ისედაც ბევრი ვარ და აი კიდე გვერდდება ხალხი. იოუ. რომელიღაც მსვლელობიდან ალბათ ექიმების არ ვიცი. ახლოს მოვლენ ტრანსპარანტებით გავიგებ. მათი ოჯახები ექიმების აქცია. არ ხერდება ხალხი. ემატება და ემატება.
აი ჩვენ ჯანმრთელობაზე ზრუნველი ხალხი აქა არჩერდება მათი სულელობა უამრავი ასევე უამრავი ეთილი და უამრავი მომენტი ერთად
უამრავი ხალხია ძა ექიმების მარშ Игорь. Hallo Bam, was du bist denn? Ich bin gerade da an der Uni. გურულებს გენიალური ხალხია. მე ერთ აი ნაცისტებთან სპეციალურად არ გადავდივარ, მე მომიწერეთ. მე მგონი მართალიო. იმიტომ რომ ასე დავიწყეთ აქ. აი ამ ბოლო გაჩერებიდან უნდა გავამგზავროთ ზოგიერთები. და ზოგიერთები უნდა დავიხმაროთ. ეხლა მინდა გითხრათ გურულების თავისებურებაა. ყველა კუთხეს ხო თავისი რაღაცა სიკეთე აქვს, რაღაცა მაგარი აქვს. გურულებისთვის საკმარისია მხოლოდ 16 თაყაიშვილიც რო გავიხსენოთ, ხო გახსოვთ? 1921 წლის 25 თებერვალს, როცა 16 თაყაიშვილის ცოლის დიშვილი ავიდა მას სახლში, მიტოვებული სარეცხი დაინახა ბავშვმა. ყველაფერი და ეს ოჯახი 16 თვითონ გაემგზავრა საფრანგეთში, დიდი თვალებით ჩავიდა და იცი ძალიან კარგად. ჯერ მარსელში და მე მარსელიდან პარიზის ერთ-ერთ ბანკში გადაიტანა ქართული საგანძური მარსელის მე დიდი მადლობა, უბრალოდ მე თვითონაც ძალიან ვიხარჯები. მთელი დღე ვემზადები იმისთვის, რომ მოვიდე, არაფერი წინასწარ არც დაწერილი მაქვს, არც მომზადებული. აი თქვენ თვალებში ვკითხულობ იმას, რაც მინდა ვთქვა. მოგწონთ? აი ნამდვილად თვალებში ვკითხულობ. აი 16 თაყაიშვილმა რა გააკეთა ის? აი სულ მაგია, მაგრამ არც დღე რომ დამჭირდეს აქ თქვენთან ერთად ყოფნა, გამოვალ ყოველ საღამოს. არც შემწივდება, არც მომწყურდება, არც მომშივდება. 24 წლის განმავლობაში ამ ბერიკაცმა შეძლო ის, რომ ქართული საგანძური შეენარჩუნებინა და 1945 წელს დააბრუნა საქართველოში. წარმოუდგენელი ამბავია, თქვენ ჩემზე უკეთესად იცით, რამდენჯერ შესთავაზეს თანხა, რომ კარგად ეცხოვრა. არა, სიღარიბეში, გაჭირვებაში იყო და არც ერთი ნივთი არ გაუყიდია. კიდე ერთ-ერთი მაგარი რამ ქართული ოჯახებისა, ქრისტიანული ტრადიციებისა და გურულობისა მინდა ვთქვა, ის რომ მას არაჩვეულებრივი მეუღლე ყავდა, თანამოაზრე ყავდა, რომ ნინო, რომელიც ეხმარებოდა და როცა დაიღუპა, თორჩები 32-15 წელს დაიღუპა მეუღლე და ფთაჩამოშლებული იყო. რა მინდა ამით ხალხი გაუსვა, ვენაცვალე თქვენ ოჯახებს. აქ რომ მოდიან, მე ძალიან კარგად ვიცი, თუ ქმარს არ შეუძლია წამოსვლა, ცოლს შეფუთავს ხოლმე, არ გამიციუდეთ ვირთვასო. თუ ცოლი მოდის, ქმარი ეუბნება, რომ შენ არ გამიციუდეო. თუ ბავშვებით მოდიან, ერთმანეთს ეფერებიან. აი ესეთ ოჯახებს ვენაცვალე. თქვენ ოჯახებს ვენაცვალე. ესე იგი კადნიერება დარჩა. აი ეს არის მინდა ვერ გაიგეს. რომ თურმე ესეთი საქართველო იბადება აქ.
თითოეული თქვენგანი კანდიდირება და ჩათვალოთ და ჩვენი 16 თაყაიშვილის სულის გამგზელებელია, მისი მეუღლის სულის გამგზელებელია, მათი ოჯახების ტრადიციების მატარებელია და ამიტომაც ხართ აქ, ამიტომაც არ გცივად, ამიტომაც არ გშიათ, ამიტომაც არ გეშინიათ, ვერ გაიგეს რომ საქართველო იყო, იდგა და იდგება სიმართლეზე და სიმართლეზე. ყველაზე გაიხარეთ და მე მგონი ეხლა შედახელის დრო თმოს. ესეა ძმებო, ესეა ყველაზე მოკლე პერიოდი სხვადასხვა ფორმაცია გამოიარა კაცობრიობა. იყო თემური წყობილება, ფეოდალიზმი და ყველაზე ბატონყმობაც და ყველაზე მოკლე რომელი იყო? მონათლობელობა, რომელსაც ვერ იტანს ადამიანი. ხელბორკილები ქონდა დადებული, ზემოდან მათრას უტყავდნენ და იმ ხალხმა გაითავისუფლა თავი. და დღეს ჩვენ უნდა მონებად გვაქციონ. როგორ გამოვა ეგ? აი როგორ გამოვა მითხარი? ჩვენი წინაპრების გზას მივყვებით. ხალხი მივყვებით ჩვენი წინაპრების გზას, რომლებმაც დაგვიბარეს, დაგვიტოვეს და გვითხრეს რომ ჩვენი გზა არის ცივილიზებული ევროპული ოჯახისკენ. აქვე მინდა გითხრათ რომ ეს დიდი ჯადო, რომელსაც აქვს შიგნით ჩადებული იმპერიალისტური ზრახვები, ვერ გაცხა ტერიტორიებით, ვერ გაცხა რაც ერჩის ამ პატარა საქართველოს, რომ დაგვანებოს ბოლოს და ბოლოს თავი. იმიტომ რომ დღეს არის არსობრივი ბრძოლა, ან ქართველიერი გადარჩება და დავა ჩვენი წინაპრების მიერ ნაკარნახევი და ნაანტერწევი გზისკენ, ან არა და ჩაყვლაპავს ეს უსინდისო იმპერიალისტური მეზობელი ჩვენი. აი ესეთი არსობრივი საკითხი დგას ჩვენ წინაშე და რომელიც უნდა გადავწყვიტოთ მშვიდობიანად და ერთადერთი გზა, სხვა გზა არ არსებობს, სხვა გზა დამღუპელია. სხვათა შორის აქვე თქვენთან ერთად მინდა მადლობა უთხრა ბიზნესმენებს. ჩვენ საქართველოში ყვავდნენ სარაჯიშვილები, კუმოლაშვილები, ხოშტარიები, ნიკოლაზეს და თურმე მაჩითა დღესაც არსებობენ. ბიზნესმენები, რომლებმაც გადაწყვიტეს ხალხს დაუდგეს გვერდით, იმიტომ რომ ჩვენი ბრძოლა სამართლიანია და კიდევ ერთხელ ვამბობ, სამართლიანია. ახლა მე დამთავრებისკენ წავალ, 11 საათზე გვაქვს ხოლმე კიდე ერთი შეხვედრა და მინდა გთხოვოთ, აი დღეს ძალიან კაი წამოწყება იყო, რომ ახალ წელს არ ხვდებით. არ ხვდებით, მაგრამ ხვდებით, როგორც ერთი დიდი ძლიერი, სიმართლის მოყვარული, მშვიდობიანი ოჯახი. ასეა. აი ესეა. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა მინდა დღეს გურულებს უთხრათ, რომ გურიამ დღეს ყველაზე გვიან დაიწყო დაორგანიზება, მაგრამ ყველაზე სწრაფები არიან, ხოიცით როგორები არიან. ყველაზე მალე მოვიდნენ იქ და აქ და როგორც ერთი დიდი ოჯახის წარმომადგენლებმა მრავალფეროვანი საქართველოსი აჩვენეს რომ ჩვენ ცოცხლობთ, ვარცხებობთ, გქენთქავთ და არ მოვკვდებით კი არა, გავწყინდებით და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, ერთადერთ გამარჯვებისთვის მიეჩეთ წარმატებებს, მიეჩეთ გამარჯვებებს, არ დაღუნოთ თავი მტრების წინაშე, როგორც არ გინდა იყოს ძლიერი ეს ჩვენი მტერი, იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი ამ დედამიწაზე ჩვენი რწმენა, ქართველობა და ამ ქართველობაში მე მოვიაზრებ ყველა ეროვნების საქართველოში ცხოვრებ მოქალაქეს. დიდი მადლობა რომ ისმენდით და ახლა ის შედახილი, რომელიც ყველაზე მაგრად გვიხდება ქართველებს, თქვენი გენაცვალეს, ჩაისუნთქეთ ღმად, თავისუფლების ჰაერი ჩაისუნთქეთ და ერთია ძლიერ ეროვნულ, ევროპულ საქართველოს გაუმარჯვებთ! ჩვენს ახალგაზრდობას, ჩვენს მომავალს ძალიან ძლიერ კვირტებს ჩვენი საქართველოს ბეპერი მუხისას გაუმარჯვებთ! და ჩვენს გამარჯვებას, რომელსაც აუცილებლად მივახდენთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ გვაქვს. რა დავთმოთ, საქართველოს დავთმოთ. არც კამები გვაქვს დასათმობი, არც ფინანსები, არც არაფერი. საქართველოს ვერ დავთმოთ, ვერა. და ამიტომ ჩვენს ბრძოლას ბოლომდე გაუმარჯვებთ! ახლა დიდი მადლობა რომ ისმენდით და ცოტა შესვენება და იხმაურე!
იხმაურე საქართველო, იხმაურე, იბადება. ევროკავშირის წევრობისკენ მიმავალ გზაზე. აუ ძალიან მაგარია ოპერას იქით კიდევ. უსასრულოდ იქით რესპუბლიკის მოედნამდეა მე მგონი ხალხი. უსაზღვრო რაოდენობის ასწორებს. ამ წერტილიდან კი ჩანს თითქოს მეტი ემატება, მაგრამ სამწუხაროდ მეტი აკლდება. არაფერი აქვს სამწუხარო, მაინც ბევრი ხალხია ეს ერთი და მეორე კიდე ჩვენ ყოველთვის ვართ და სულ ვიქნებით გამარჯვებამდე. აბა კარგად იყავით. ხვალამდე. გაფიცვა strike. სულელობამდე მუსიკოსები. ეს ვიდეო მინდა როგორც სამწუხაროდ გადაგებულებში გაუშვა ისე კაიტიკერია ქართულად და სტრაიკზე რაციონალიზება
kolegარი შემოუერთდით მსვლელობით მთავარ საპროტესტო ტალღას რუსთაველზე. ნუ სამწუხარო ჯერ ცოტანი ვართ, ასე თუ იცი, რავი, ასე ჩანს. შეიძლება იქით დგას ხალხი, და არ ვიცი, მაგრამ იმედია კიდე სხვა მსვლელობებიდანაც მოგვემატება ხალხი. კაცრავად მომიტევეთ ფერზე ვიდავარ. აქედანაც სხვა მარში მოვიდა, როგორც ჩანს, ასწორებს. ადრეული განათლება ითხოვს შეწყდეს ძალადობის ზეიმი. იოუ. კაი ბლომად ყოფილ ვართ, ძალიან კაი, არ მეგონა შორიდან არ ჩანდა ასე. მიყვარხარ გენაცვალე მაგრად. ეგ ნოდოს გაატანე მეგრელების მას. არ გიტყვი? კაია.
ბიჭები ყოლიათ, ნახეთ რა ბიჭები ყოლიათ და ყოლია და გოგოები, სულალთებულები, გონება განათებულები, პიცენი, ნამდვილი ქრისტიანები და ოჯახის მოყვარულები, ჩვენ ახალგაზრდობას, ჩვენი იმედს, ჩვენს მომავალს, ძლიერებას გავუმართ! დენაცვალეთ და კიდევ იმას, რომელსაც უნდა მივახციოთ, ჩვენს მიზანს, სამართლიანს და ბრძოლას ბომბე გავუმართ! ახლა მინდა გითხრათ, რომ აი ამ კაცს რო უყურებ, გამახსენდა 300 არაგველი გამახსენდა და კიდე იცით ვინ გამახსენდა? 9 ძმა ხერხეულიძე, ხო გახსოვთ? 9 ძმა ხერხეულიძე, მარაბდის ბრძოლა 1625 წლის 1 ივნისი, როცა შაჰ აბასი ყიზილბაშობა იყო საქართველოში, შემოგვეცია ატყდა დიდი ამბავი, როცა უფროსი ხერხეულიძე დაიღუპა, მეორეს გადასცა დროშა და ასე შემდეგ და ბოლოს შვილიც რო დაეცა, დედამ აღმართა. ის დროშა კი არ იყო ქართველობის, ქრისტიანობის, ოჯახის სიწმინდის დროშა იყო. თითოეული თქვენგანი დღეს ხერხეულიძეები ხართ. თითოეული თქვენგანი 300 არაგვერელი შთამომავლები ხართ. თავით აღმაშენებელი შთამომავლები ხართ. გამგენეტიკის მატარებლები ხართ და აბა გასწორდით? ნახეთ რა ძლიერები ხართ, რა ლამაზები ხართ. გახსოვთ 23 დღის წინ დაიწყო, ეგონათ რომ ვერ გავძლევდი, უიმე ჩაიფერფლება სწავლეს სახლებში, შეცივდებათო და ასე შემდეგ. ვცივად? ვციათ? ყურიათ? და რაც თავარი ახო გიყვართ? აბარა! გიყვართ? აი ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა, რომ დღეს აქ არავინ არ მოუყვანიათ მოგთამვით, არავისთვის ჯიბეში არ ჩაუდიათ ფული, არ შეუხსნებიათ და ასე შემდეგ. არც ერთი პარტიის მოყვანილი არ არის ეს ხალხი. დღეს აქ ეს ხალხი მოიყვანა და ქართველი ერი გაერთიანა დიდმა ისტორიულმა მიზანმა. ეს არის ჩვენი გზა, წინაპრების დანატოვარი, ნანდერტალი, ქართული გზა, ევროპული ოჯახისკენ. და მინდა გითხრათ, აგუგუნდი, ახმაურდით გაგენაცვალე, ახმაურდით, იხმაურეთ და იხმაურეთ. ძალიან მაგარი ადგილი გამოდგა ეს. შეგე ნახეთ, კი არ დაიღალა. რამდენი ხანი აფრიალებს დროშას და თქვენ არ გაბედოთ დაღლა, არ გაბედოთ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, 60 წელს მიტანებული ბერიკაცი 7 წლის წინ გამომატეს საზოგადოებრივი მაუწყებლიდან. აღარ ჩავერთვები იმაში, რატო, როგორ და ასე შემდეგ. ეგონათ რომ შემეშინდებოდა, ეგონათ რომ გავქრებოდი, ჩავიფერფლებოდი, მივყუჩდებოდი, შევშინდებოდი, მაგრამ გავარ შეშინებულს. არც თქვენ არ გავხარ შეშინებულს. ჩვენი ერი არის უდიდესი სიძლიერის მატარებელი. დღეს მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ მარშის წარმომადგენლებს, რომლებიც აქ მოვიდნენ, განსაკუთრებით ენერგეტიკოსებს, ადვოკატებს, კიდევ უამრავი სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა ასაკის ადამიანებს და აქვე განსაოცარი ამბავია, დღეს ჩვენმა პოლიტიკოსებმა ივარგეს, აი მე პოლიტიკოსი არა ვარ, მათემატიკოსი ვარ, უბრალოდ გამოვდივარ რომ შეგაგულიანოთ და მოგეფეროთ და იცოდეთ რომ შეგაგულიანოთ და მოგეფეროთ და რაში ივარგეს, იცი? ვიღაცა კაცი ჩამოვიდა, არ ვიცი მე, რა არის ეს ევროსაბჭო რაღაცა და ვერ გაერკვა, ვისთვის ჩამოვიდა, როგორ ჩამოვიდა და ძალიან სწორად მიუთითეს თავისი ადგილი. რომ აქ ჩვენ სამართლიანობას ითხოვს ხალხი. ჩვენ ვართ ერი, რომელმაც მე-12 საუკუნეში ვეფხის ყაოსანი დაწერა. მერე გაჩნდა სხვები, მერე იყო ინგლისელები რომ ამაყობენ თავისი მწერლები, აგერჩეულ ბატონო გერმანელები და ასე შემდეგ. ჩვენ რუსთაველი ყავდა მე-12 საუკუნეში, სადაც კი არ უბრალოდ კი არ დაწერა, რითმები დააწყო, ოდააგო, ჰიმნი შექმნა სიყვარულისა, მეგობრობისა, ვაჟკაცობისა და სამშობლოს სიყვარულისა. გასაოცარი ამბავია და ამ უდიდესი ნიჭის ადამიანს
ადამიანებს, იმიტომ რომ ხალხი არის ინდივიდების გაერთიანება. ხერი არის ინდივიდების გაერთიანება, რომელსაც ერთი მიზანი აქვს ჩამოყალიბებული. ნახეთ, რამდენი იმპერია გაქრა დედამიწიდან, რამდენი ერია გიგავა. საერთოდ გაქრა. ჩვენ ვარსებობ და კი არ ვარსებობ ძლიერდებით. მე რომ გვებრძვიან, ერთს ებრძვიან ძალაუფლების წყაროს, მაგრამ ჩვენი ბრძოლა არის სამართლიანი და ორ რამეს მოვითხოვთ. პირველი, რომელიც ისევ ერთხის ყაოსას დაუბრუნდები, სუმნად რუსთაველს დაუბრუნდები. პირველი, ჰუმანური მოთხოვნა, ჩვენი თანამებრძოლები, რომლებიც არიან დაჭერილები, მათი თანადგომა და გამოშვება, ეს არის ჰუმანური მისია, ეს არის ვაჟკაცური, ეს არის თანადგომა, ეს არის და ვერ გაიგეს ის, რომ აი რაშია ამ მოთხოვნის მთელი არსი არის იმაში, რომ ჩვენ როგორც ერი შევდეგით და აქ ძალიან დიდი ძლიერი ოჯახი კალიფდება, რომ პირველი მოთხოვნა კაცური, ვაჟკაცური, ოჯახური, ქრისტიანული, სარწმუნოებრივი, ეს არის რომ ჩვენი თანამემამულენი გაანთავისუფლოთ. მეორე ნაწილი არის არჩევნებიო სამართლიანი. ერთადერთი გამოსავალი. სხვანაირად იქნება საქართველოს ეკონომიკის დაცემა, სოციალური afetkebები და რა უნდა ბოლოს რა რუსების ტანკების იმედით ვაქვს, ისინი შემოვლენ. არა ბატონებო, ჩვენ დავიღუპებით, გავაგმოლობდე, მაგრამ დასაკარგი აღარაფერი გვაქვს. ჩვენს უკან საქართველოა. ჩვენს უკან ჩვენი მომავალია. ჩვენს უკან ჩვენი შვილები და შვილიშვილები არიან. დასაკარგი მათ აქვს, დასაკარგი აქვს წამები, განუზომელი ფული, ძალაუფლება და უნდა შეგვაშინოთ. წარმოუდგენელი ამბავია დღეს, რადგან ჩვენს მეგობრებს, ჩემი ოჯახის წევრებს სულ გეუბნებით, არ შეშინდეთ და არ გაგიკვირდეთ. შიში არის ისეთი რამ, როცა აზროვნებას გიფიქრავთ. მათი იარაღი, შიში რომ ჩათესოთ თქვენ გონებაში, ჩვენ გონებაში, ეს არის უტიფრობა. ისეთ რაღაცებს აცხადებენ ხოლმე, რომ ამის იქით რა შეიძლება მოიფიქრო ადამიანმა. გაოცებული ვარ. სოფლიო ცივილიზაციის აკვანი სახელმწიფოები აწესებენ სანქციებს და მე არ ვიცი, ჩვენ გამოდიხარ და უპირისპირდები, ღირსების ორდენები უნდა მივანიჭოთ. არ მესმის მე და ამას აკეთებენ უტიფრობით. მალე მივლენ იქამდე, რომ შეიძლება წმინდანება და ჩერაცხო. არ ვიცი. ამიტომ გეუბნებით, არ გაგიკვირდეთ და არ შეშინდეთ. არავითარ შემთხვევაში. და ბოლოს რაღაც რაოდენობა საჭირო ეს გამოსვლები ხოლმე? 10 საათზე ვიკრიბებით აქ. გადაერთი თქვენ. 16 საათზე დავით უშიკიშვილმა სიმღერა შეჰპირდაო. დავით. მომზადები. აი ხო ქართული სიმღერა იქნება, ნახეთ. აი ესეთი ძლიერები ვარ ქართველები. მომზადები თუ შეიძლებოდა ერთი ქართული სიმღერა დააგუგუნეთ. აგერ ხო ჩვენი ხალხი. მანამდე კიდევ შედახილი. აი რა მინდა გთხოვოთ რა? ხანიკიდან გვიყურებენ, ხან დრონი დაფრინავს და ასე შემდეგ. არ დაგეზაროთ, ამოიღეთ. ეს არის ჩვენი სანთლები, ფარმები და ასე შემდეგ. დაგთვალონ და დაინახოთ. მე ვენაცვლებ თქვენ ოჯახებს, როცა თოლი მოდის აქ, ხმარი თბილად აცნებს. რო არ გაცივდეო. ხმარი მოდის, თოლი აცნებს თბილად. ბავშვები მოყავთ და ასე შემდეგ. აი ეს თეთრები ვარ ქართველები. ქართველებში მე საქართველოს ყველა მოქალაქეს გულისხმობ. იმ აზერბაიჯანელებსაც, სომხებსაც და აი ებრაელებსაც რო შეგვხვდნენ ეგრე. ახლა კიდევ სანამ ქართულ სიმღერებს დავაგუგუნებ, ახმაურთის საქართველო. იხაურე საქართველო, იხაურე. და მომზადები მომღერლებს მიმართო, მომზადები თუ ეროვნულ, ქრისტიანულ, დიდ ოჯახად შეკრულ საქართველოს
გაუმართ Yes! ჩვენ მომავალ თაობას, ჩვენ რო გამოგვაღვიძა, ჩვენ მოსაფერებელ მომავალ თაობას, საამაყოს გაუმართ და ბოლოს ჩვენს მიგზანს აწიეთ ხელები და დამონახეთ. აწიეთ, ნახე შიშველი ხელები, მაგრამ სიმართლე როგორ შეგვიძლია გავიმარჯვოთ. აუცილებლად გავიმარჯვოთ და მიეჩვიეთ წარმატებებს, ნუ მიეჩვევით გაჭირვებას. შიში არ გაივლოთ გულს. არასოდეს და ბოლოს ჩვენ გამარჯვებას, ჩვენ სამართლიან გამარჯვებას და იმას რაც დავაყენეთ. ახლო მომავალში აუცილებლად იქნება არჩევნები. სხვანაირად ამ ქვეყნის სახელმწიფოებრივი განვითარება შეუძლებელია. ჩვენ გამარჯვებას და ბრძოლას ბოლომდე. გაუმართ! Yes! შეგენაცვალე, დაწიხმაურე. აი ხერო ადამიანი და ვერ მიხდი ნამდვილი იყო თუ I enjoyed it. აი, იქ უფრო მეტია კიდე. ოპერასთან კიდე უფრო მეტია და იმის იქით კიდე გრძელდება უსაზღვროდ ხალხი. ან გვემატება, ან მიდიან, ან დგანან, არ ვიცი, ძალიან ბევრია. კიდე მოდის ხალხი. გვემატება ასწორებს. არა მაქვს ფული თორე სიამოვნებით. აი კაია მიდის კიდეც და მოდის კიდეც ხალხი. ასწორებს. აი უფრო მეტი მოდის რა თქმა უნდა, იო, ასწორებს. აი სიტუაცია ოპერასთან. თორმეტს ნახევარია დაახლოებით.
აქ ძალიან ბევრი ხალხია, სწორებს. აი დღესაც დაბადების დღეა თათოსი. არა ვინაა თათო არ ვიცი. ხალხი უამრავია. ეხლა სიმღერა თუ არ შეგიძლია და ეხლა სასწავლებელი დრო. შეგვიძლია. აბარული გოგიდა მაგა. ოღონ დღე არ არის, ღამეა, მაგრამ არა უშო. დაი. ვენ გენაცვალე. ერთი შებერვით. ათოს გაუბარ. გოლ! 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 Derek. აი უამრავი ხალხი ისასრულად ბლომა. Ოცი 24 ჯუჯების სტუდია რუსთავ Fuck the system შენ მირთხავ მე ვდგავ არ ვიბძ შენ გუდავ მე ვდგავ არ ვიბძ შენ მესვრი მე ვდგავ არ ვიბძ ვდგავ დავანგრიოთ სისტემები თავისუფლებს გვინდა რა საღებავი კედლები და გამოფენა